გამარჯობათ, მე ვარ joler.com-ზე com-ს მთავარი ადმინისტრატორი. მე დღეს გასწავლით თუ როგორ უნდა გავაკეთოთ მინი ანიმაცია. პირველ რიგში შევიდეთ pivotanimator.net-ზე, რომელიმე ბრაუზერით. შემდეგ დავაწვეთ downloads აქ. აი ასეთ ფანჯარას ამოვაგდებს, შემდეგ ამას დავაჭიროთ. მე ჩაწერილი მაქვს. ჩაწერის შემდეგ ალბათ თქვენ თვითონაც იცით დაინსტალირება. დაახლოებით 10-20 წამი უნდა მის ჩაწერას. დიდი ხანი არ უნდა, არ ინერვიულოთ. გამოვთავ ახლა მე ამას. მოკლედ, ჩაწერის შემდეგ გამოჩნდება ასეთი საინსტალაციო, ამას დააჭერთ, შემდეგ ამას და როგორც next C-ზე გინდათ, D-ზე გინდათ ეს პროგრამა, ამას მიუთითებთ. დაინსტალირების შემდეგ გამოჩნდება ასეთი პაპკა pivot animator. დავაჭერთ ამას. შეგვიშვა ამ პროგრამაში pivot animator-ში. ჩვენ ამ კაცვნების მართვა შეგვიძლია აი ამ ყვითელი ბურთულის საშუალებით. მაგალითად, მე ეს კაცვნა არ მინდა ამ შემთხვევაში, ამიტომ X დავაწვები და გავთიშავ. მოდით იყოს ახლა ფაილს დავაჭერ და load figure ტიპი. აი სხვა ტიპის ფიგურები. მაგალითად კოვბოი, აი ასეთი 1000 რამე არის. აი ეს ბევრი რამე არის. მოდით იყოს ამ შემთხვევაში კოვბოი. ვიტანოთ მის გაჩერთ. აი ასეთ ამას დავაწვებით და განმეორდება ესენი. ისე გირჩევთ რომ გაამეოროთ, მაგრამ რავი, თქვენ როგორც გინდათ, რავი, დიდი გამოგივათ თან მურცმებს შეიძლება დაემსგავსოს ასეთი რამ. შემდეგ. მოდით გამოვიძახოთ ახლა სხვა ანიმატორი, ვთქვათ, horse, ცხენი. ეს ჩვენი horse ცოტა მივწიოთ აქეთ, მოდით დავაპატარავებ, მე მგონი ძალიან დიდი არის. აი ეს 99-ზე იყოს. მივიყვანოთ ეს კაციც, ხები ასე ავაწევინოთ. ესე. ხელები აქ მოვაგიდინოთ. ესე. დავამახსოვროთ ესენი რამდენჯერმე. მოდით ახლა ვითომ ცხენმა ხელები აწია. ამას გამოვაწევინებ აქეთ ხელს. ხელები და ფეხები როგორც ცხენებს ჰჩვევიათ. ესე. რამდენიმე ესეც. შემდეგ. მოდით ახლა კიდევ ერთი პერსონაჟი, მაგალითად იყოს მე კაცი. ვითომ ეს ეუბნება მაგარი არიონ რამე. მოდით ეს კაცი ავიყვანოთ აქ. ერთ ცხენის ჩამოვწევ. ცხენის ბურთულა უნდა ვიპოვოთ ახლა, მაგრამ აქ კაცის არის მარტო. ცხენისაც ვიპოვით, არა უშავს. კარგით, არ გვინდა. მოდით ავიყვანოთ ეს კაცი, ასე, ვითომ რამე სალტოს აკეთებს, ასე. და ვითომ გადავარდა ძირს. და ბოლოს მოდით კოვბოის ხელი დავაქნევინოთ. ეს ამას ჩამოვაწევინებ. ან პირიქით ამას დავაწევინებ და ამას ჩამოვაწევინებ. აი ეს. რამდენჯერმე ესე გავწიოთ. ესე გავწიოთ. ესე, ასე და ასე. შემდეგ.. აი stop-ს დავაწვევით და შემდეგ play-ს, მაგრამ აი აქ ბოლომდე რო ავიტანოთ ეს, ანუ FPS ქვია ამას, მაშინ ძალიან სწრაფად იმუშავებენ ეს ანიმატორები. ამიტომ ცოტას დავადაბლებ ახლა, ყველაფერი კარგად რო ნახოთ, დავაჭიროთ play-ს. აი, როგორც ეს კაცი იყო. აი, ეს კაცი დაიშვა. აი, სულ ეს იყო. აი, თუ გინდათ ცოტა კიდე შევანელებ. აი, ხელს რო იქნევს ეს კაცი. მოკლედ, მოდით სტოპს დავაწვევი და ჩვენ შეგვიძლია ახლა ამათ ფერები რომ მივცეთ, ვთქვათ ამ კაცს მონიშნული მაქვს ეს კაცი, მოვნიშნავთ, დავაწკაპუნებთ, შემდეგ ამას და ამას ნებისმიერი ფერი შეიძლება, აი ეს მაგალითად. აი ეს ნებისმიერი შეიძლება. აი აჰა, ცხენსაც შევუცვლი ფერს. ყავისფერი იყოს ცხენი. ეს ამას რა. ეს იყოს, მოდით, ყვითელი. სიტყვაზე ვამბობ, stop და play. არა, მე თავიდანვე უნდა გამეკეთებინა ეს. შეიძლება ბოლოში გააკეთოს ჩაცმულობა. ნახავ. მოკლედ, თავიდანვე უნდა გაგეკეთებინათ. შემდეგ დავაჭიროთ ამას, შემდეგ თუ შენახვა გვინდა ამას და სადაც გინდათ იქ შეინახავთ. ასე ჩამონათვალი არის. აი მე აქ შევინახავ მაგალითად. სახელი. აი მნიშვნელობა არ აქვს და აი ამ ანიმაციაში შევალ და ამას დავაჭერ და აი ჩემი ანიმაცია ჩაირთვება. ოღონდ play-ს დავაწვევი. როგორც ვთქვი, სულ ეს იყო ნახვამდის. ჯეოლეა.com-ზე მადლობას გიხდით ყურადღებისთვის.